ევროკავშირში ერთიან პოზიციას რომ ვერ მიაღწია თავად გადაწყვიტა საქართველოს დასჯა. სამწუხაროდ ამ დრომდე არ გამხდარა შესაძლებელი ერთიანობის მიღწევა. ამიტომ ზოგიერთმა წევრმა სახელმწიფომ გადაწყვიტა დააწესოს ორმხრივი სანქციები. სტალინის არამეგობრული ნაბიჯი და გახარებული ოპოზიცია თბილისში. ის პრივილეგიებიც, რომელიც ღირებულებებზე არის დაფუძნებული, არის გადახედვის პროცესში. რას პასუხობს ხელისუფლება ესტონეთთან უვიზო რეჟიმის გაუქმებას? მათ აქვთ მანამდე სანქციები დაწესებული, რაც არის უკიდურესად არამეგობრული ნაბიჯი ქართული ხალხის მიმართ, ჩვენი ქვეყნის მიმართ, მაგრამ ჩვენ ვრჩებით სამხრივი მეგობრობის რეჟიმში. პუტინის 9 მაისი სინძინპინთან და საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების ლიდერებთან ერთად. ჭეშმარიტება და სამართლიანობა ჩვენს მხარესაა. სამხედრო ძლიერების დემონსტრირება წითელ მოედანზე და რუსეთის ქალაქების მიმართულებით გაშვებული დრონები. მოსკოვის სიხარბით უკმაყოფილო ვაშინგტონი. ჩვენ ვიცოდით, რომ რუსეთი მოითხოვდა ზედმეტად ბევრს, მაგრამ მას არ შეუძლია მიიღოს ტერიტორიები, რომლებიც ჯერ არც კი დაუპყრია. ისტორიაში პირველად რომის პაპი ამერიკელია. ვინ არის ლეონ მე-14, გუშინდელ დღემდე კარდინალი რობერტ პრევოსტი. მოგიწოდებთ აღიაროთ უფლის მიერ მოხდენილი სასწაულები, კურთხევები, რომლებსაც უფალი კვლავ აგრძელებს ჩვენთვის. რა კავშირი აქვს მას ამერიკულ პოლიტიკასთან და დონალდ ტრამპთან? რა შეიძლება იყოს ამაზე დიდი პატივი? გაოცებული დავჭი, ძალიან გახარებულები ვართ. და რას ელოდება ახალი პონტიფიკოსისგან კათოლიკური სამყარო? ეთერშია კურიერი 9 საათზე დავით კაკულიასთან ერთად. საღამოშიდობისა თქვენ უყურებთ კურიერს 9 საათზე. დღეს 9 მაისი აგიყვებით დღის მთავარ ამბებსა და თემებს საღამოშიდობისა. პერსონალური და ეროვნული სანქციების შემდეგ უვიზო მიმოსვლის გაუქმება ესტონეთმა საქართველოს დიპლომატიური და სამსახურებრივი პასპორტების მფლობელი მოქალაქეებისთვის ვიზების მოთხოვნა შემოიღო. საკუთარ გადაწყვეტილებას ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრი მარგუს ცაჰკნა, რომელიც გამორჩეულია საქართველოს ხელისუფლების კრიტიკით, ქვეყანაში ადამიანის უფლებების დარღვევით ხსნის. მეტიც, ესტონეთის პირველი დიპლომატია ანონსებს, რომ ევროკავშირში ასევე განიხილება საქართველოს ბიომეტრიული პასპორტების მქონე მოქალაქეებისთვის უვიზო მიმოსვლის შეზღუდვა. ამის მცდელობა ცაჰკნას გასულ ეს ბრიუსელში უკვე ჰქონდა დაიმუქრა, რომ ეს საკითხი მაგით აზრდებს, თუმცა ევროკავშირის წევრ სახელმწიფოებში ერთსულოვნებას ვერ მიაღწია. იმაზე, რომ საქართველოსთვის სანქციების დაწესებაზე ევროკავშირში ერთიანი პოზიცია არ არსებობს, წუხს საქართველოში ევროკავშირის ელჩიც. პაულ ჰერჩინსკი არ მალავს, რომ ბრიუსელში ცდას არ დააკლებენ, რათა სასანქციო პაკეტი შემდეგი წლისთვის მაინც მიიღონ. საკუთარი ქვეყნისა და ხალხის დასჯას სანქციები და უვიზო მიმოსვლის შეზღუდვით თუნდაც ინდივიდუალურ დონეზე მიესალმებიან ოპოზიციაში და ირწმუნებიან, რომ ესტონეთი ამ გზით ქართველ ხალხს ეხმარება. ქართული ოცნება კი როგორც სტალინის, ასევე სხვა ევროპული დედაქალაქების არამეგობრულ ნაბიჯებზე საუბრობს, რომელთა უკან კონკრეტული ძალების კონკრეტული ინტერესები დგას. თბილისის პოზიცია ურყევია გზა ევროპისკენ და ურთიერთობები ცალმხრივი მეგობრობის ფორმატში. რაც შეეხება ესტონეთს, არის მათ აქვთ მანამდე სანქციები დაწესებული, რაც არის უკიდურესად არამეგობრული ნაბიჯი ქართული ხალხის მიმართ, ჩვენი ქვეყნის მიმართ. მაგრამ ჩვენ ვრჩებით სამხრივი მეგობრობის რეჟიმში. ოფიციალური ტალინის მხრიდან წარსულშიც და ახლაც მიღებულ გადაწყვეტილებებს თბილისში არამეგობრულად აფასებენ. სწორედ ასე გამოეხმაურა პრემიერ-მინისტრი დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტების მქონე პირებისთვის უვიზო რეჟიმის გაუქმებას. სახელისუფლებო გუნდში მიაჩნიათ, რომ მსგავსი დამოკიდებულებების მიღმა კონკრეტული ინტერესი დგას. ეს არის საინფორმაციო ხმაური, ახლა ერთი გადაწყვეტილება, რომელიც იქნა მიღებული 2 თვის წინ, ასე ახლა კვირა გამოშვებით, თუნდაც რომ მისცენ საკვები, მისცეს ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის საკვები თავის თანამემიტინგეებს. ასე რომ ახლა მისი მხრიდან ეს ნაბიჯები გასაკვირი არ არის. ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს განცხადების მიხედვით დიპლომატიური და სამსახურეობრივი პასპორტების მქონე საქართველოს მოქალაქეებისთვის უვიზო რეჟიმის შეწყვეტა კიდევ ერთი ნაბიჯია იმის სადემონსტრაციოდ, რომ საერთაშორისო საზოგადოება არ იზიარებს იმ ვითარებას, რომელიც ქვეყანაშია. ნათქვამია ისიც, რომ ეს ევროკავშირის გადაწყვეტილებაა და ის თითოეულმა წევრმა სახელმწიფომ საკუთარ კანონმდებლობაში უნდა ასახოს. ესტონეთის საგარეო საქმეთა მინისტრის ინფორმაციით, ევროკავშირში ასევე განიხილება უვიზო მიმოსვლის შეზღუდვა საქართველოს იმ მოქალაქეებისთვისაც, რომლებიც ბიომეტრიულ პასპორტებს ფლობენ. შეზღუდვების დაწესებაზე საქართველოში ევროკავშირის ელჩმაც ისაუბრა. პაվել ჰერჩინსკი სამწუხაროს უწოდებს იმ ფაქტს, რომ ევროკავშირის სანქციების საკითხზე ამ დრომდე ვერ მოხდა ერთიანობის მიღწევა კავშირის წევრ ქვეყნებს შორის.
We cannot accept violence. ევროკავშირის ინსტიტუტების წარმომადგენლები იმეორებენ, რომ ჩვენ ვერ მივიღებთ ძალადობას. ახლა გვაქვს ვითარება, როდესაც ბევრი ადამიანია უსამართლოდ დაკავებული. ამიტომ ვცდილობთ დავაწესოთ სანქციები იმ ქართველ ოფიციალურ პირებზე, ვინც პასუხისმგებელია ძალადობაზე. სამწუხაროდ ამ დრომდე არ გამხდარა შესაძლებელი ევროკავშირის სანქციების საკითხზე, მათი მიღებისთვის ერთიანობის მიღწევა. ამიტომ ზოგიერთმა წევრმა სახელმწიფომ გადაწყვიტა დააწესოს ორმხრივი სანქციები. ეს რიცხვი იზრდება. ესტონეთის გადაწყვეტილებით კმაყოფილი არიან ოპოზიციაში და ფიქრობენ, რომ სანქციები და შეზღუდვები ინდივიდუალურად უნდა დაწესდეს და საქართველოს მოქალაქეები არ უნდა დაისაჯონ. ვიზო მიმოსვლა და ნებისმიერი სხვა პრივილეგია, რომელსაც ევროკავშირი ანიჭებს არა წევრ ქვეყნებს, ეფუძნება ღირებულებებს. შესაბამისად, ის პრივილეგიებიც, რომელიც ღირებულებებზე არის დაფუძნებული, არის გადახედვის პროცესში. ის რომ მათ არ უნდათ ეგრეთ წოდებული ვითომ დიპლომატები ან პოლიტიკოსები შედიოდნენ მათ ქვეყანაში, უვიზოთ, ეს არის ნათელი. ძალიან სწორი პოზიცია. შანტაჟის მორიგი მცდელობაა ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს მიერ მიღებული გადაწყვეტილება საპარლამენტო უმრავლესობისთვის სახელისუფლებო პარტიაში აცხადებენ, რომ ამ გზით ზეგავლენის მოხდენას ბალტიისპირეთის სხვა ქვეყნებიც ცდილობენ. სამწუხაროდ ბალტიის ქვეყნები და განსაკუთრებით ესტონეთი ყველაზე უსამართლო და სამორწმუნოდ გვექცევიან იმ ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ როგორც ჩანს მათზე ყველაზე მეტად ვრცელდება დიპსტეიტის გავლენები. დაინტერესებულები არიან რაჩილო დიდხანს გაგრძელდეს რუსეთ-უკრაინის ომისათვის, რომ ისინი კიდევ უფრო მშვიდად იყვნენ და მათი საზღვრები იყოს დაცული და როგორც ჩანს ასევე ყველაზე მეტად არიან დაინტერესებული, რომ საქართველოში გაიხსნას მეორე ფრონტი. ჩვენ მიჩვეულები ვართ მით უმეტეს ბალტიის ქვეყნებიდან, ასეთი ტიპის ქმედებები იქნება თუ შანტაჟი, ნულოვანი სუვერენიტეტი გააჩნიათ დღევანდელ დღეს. მათი დამოკიდებულება არის, რა თქმა უნდა, ყოველად მიუღებელი. ესტონეთის შემდეგ დღესვე ცნობილი გახდა, რომ კონკრეტული პირებისთვის სავიზო რეჟიმის გაუქმებას განიხილავს ლატვიაც. დიპლომატებისა და სამსახურეობრივი პასპორტების მფლობელებისთვის სანქციის ამ ფორმის ამოქმედებაზე საუბრობს საქართველოში გერმანელი დიპლომატიც. ევროპის დღეს ევროკავშირის ელჩი საქართველოში არსებულ პოლიტიკურ კრიზისზე საუბრობს. პაველ ჰერჩინსკი ამბობს, რომ მისი საქმე არ არის პოლიტიკურ პარტიებს დღის წესრიგი უკარნახოს, მათ შორის უთხრეს, რომ პოლარიზაციის შესამცირებლად შევიდნენ პარლამენტში ან მონაწილეობა მიიღონ თვითმმართველობის არჩევნებში. თუმცა არ ავიწყდება გააკრიტიკოს ქართული ოცნება, რომელიც ევროპის დღეზე ოფიციალურად არ მიიწვია, მაგრამ ამავე დროს იმაში ადანაშაულებს, რომ სახელისუფლებო გუნდმა თბილისი ბრიუსელს დააშორა. ოპოზიცია, რომელიც ხშირად ეყრდნობა პაველ ჰერჩინსკისა და სხვა დასავლელი დიპლომატების მოწოდებებს, დღეს ამბობს, რომ ელჩები საქართველოს შიდა პოლიტიკაზე არ საუბრობენ. ხელისუფლების ოპონენტები კრიზისის გადაჭრის გზად კვლავ მხოლოდ ახალ საპარლამენტო არჩევნებს ასახელებენ. საქართველოში 2025 წელს მხოლოდ ერთი არჩევნები ჩატარდება 4 ოქტომბრის თვითმმართველობის. ასეთია ქართული ოცნების პოზიცია, რომელსაც დღეს არც ევროკავშირის ელჩის გაკრიტიკება დაუწყებია. მართულმა ძალამ ჰერჩინსკის შიდა პოლიტიკაზე გაკეთებული ძველი განცხადებები შეახსენა, რომლებიც ერთი მხრივ ჩარევა იყო ქვეყნის შიდა საქმეებში, მეორე მხრივ კი პოლარიზაციის ხელშემწყობი. ხელისუფლება ამბობს, რომ ევროკავშირის ელჩმა დღევანდელი დღეც იმისთვის გამოიყენა, რათა ოპოზიციის ქმედებები წაეხალისებინა. როდესაც უნდათ რაღაცაში ერევიან, როდესაც არ აწყობთ, რომ ეს ხმამაღლა გააჟღერონ, მაშინ ამოვე რომ ჩვენ არაფერში არ ვერევით. ქართული ოცნება ევროკავშირის ელჩის დღევანდელ განცხადებას ეხმაურება, რომელიც მან ჟურნალისტების შეკითხვის საპასუხოდ გააკეთა. უნდა შევიდნენ თუ არა ოპოზიციური პარტიები პარლამენტში და უნდა მიიღონ თუ არა მუნიციპალურ არჩევნებში მონაწილეობა. პაველ ჰერჩინსკიმ დეტალური პასუხისგან თავი შეიკავა და თქვა, რომ მისი კომპეტენცია ქვეყნის შიდა პოლიტიკაზე კომენტარის გაკეთება არ არის. თქვენ ძალიან მშვიდი სახეებით, რომ არა ჩვენ როდის ჩავრეულობთ, ან საერთოდ არ ვერევით ქართულ პოლიტიკაში. უამრავი მაგალითი არის, შეგვიძლია გავიხსენოთ 27-ვე ქვეყნის ელჩმა, რომ მოგვიწყო დემარში იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს სააკაშვილს ჩვენ კლავდით და ვაწამებდით, ხომ? ქალბატონი კელი დეგნანი შეგვიძლია გავიხსენოთ, როდესაც მოსამართლე დაიბარა და ანგარიშის ჩაბარება მოთხოვა ნიკა გვარამია საქმესთან დაკავშირებით. იგივე ბატონი ჰერჩინსკი, რომელიც ძალიან უხეშად ერეოდა წინა საარჩევნო პერიოდში და ფაქტობრივად ირიბად შეგვიძლია პირდაპირაც თქვათ, რომ მოუწოდა ოპოზიციის მხარდამჭერებს, რომ ხმა მიეცათ ქართული ოცნებისთვის. თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის პირდაპირ ჩარევა ჩვენი ქვეყნის შიდა საქმეებში. ელჩმა დღეს ისიც თქვა, რომ ქვეყანა ღრმა პოლიტიკურ კრიზისშია. პაველ ჰერჩინსკიმ ხელისუფლება გააკრიტიკა და იქვე განაცხადა, რომ პოლიტიკური პარტიების გადაწყვეტილებებში ვერ ჩაერევა. As an EU ambassador in Georgia, ჩემი პასუხისმგებლობაა, როგორც საქართველოში ევროკავშირის ელჩის ხალხს ინფორმაცია მივაწოდო საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობაზე. ჩემი საქმე არაა ვუთხრა ქართველებს, რომელმა პარტიამ რა უნდა ქნას. რისი თქმა შემიძლია არის ის, რომ ჩვენ ძალიან მწუხვართ. საქართველოს თვეებია ღრმა პოლიტიკურ კრიზისშია. მწუხვართ, რომ ხედავთ
საქართველო არ პროგრესირებს ევროკავშირის წევრობის გზაზე. სხვა კანდიდატი ქვეყნების მსგავსად სამწუხაროდ, რაც ხდება არის საპირისპირო. დისტანცია ევროკავშირსა და საქართველოს შორის იზრდება და ეს დასანანია. ეს არ არის ის, რაც ჩვენ გვსურდა. ჩვენ ძალიან ბედნიერები და ამაყები ვიყავით, როდესაც საქართველომ კანდიდატის სტატუსი მიიღო, მაგრამ ამის შემდეგ ნაცვლად იმისა, რომ დაახლოებოდა და ძალიან სწრაფად გამხდარიყო ევროკავშირის წევრი, სამწუხაროდ საქართველო მას შორდება. ქმედებები, გადაწყვეტილებები და კანონმდებლობა, რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ მიიღო წლის განმავლობაში, საქართველოს ევროკავშირში წევრობასთან დაახლოების ნაცვლად აშორებს და ამას შედეგებიც მოხვება. ოპოზიციაში, სადაც დიპლომატების განცხადებები ხშირ შემთხვევაში მთავარი პოლიტიკური არგუმენტებია, ამბობენ, რომ ელჩები შიდა პოლიტიკურ საკითხებში არ ერევიან. ხელისუფლების ოპონენტები პაվել ჰერჩინსკის მსგავსად აცხადებენ, რომ ქვეყანა ღრმა კრიზისშია, საიდანაც გამოსავალი არა თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის მიღება, არამედ ახალი საპარლამენტო არჩევნების ჩანიშვნა. პოლიტიკური ღრმა კრიზისია ქვეყანაში. ამ პირობებში ვერანაირი არჩევნები ვერ ჩატარდება. ჩვენი პასუხისმგებლობა არის დაავდოთ ის, რაც განმუხტავს კრიზისს, ახალი არჩევნები, ახალი წესებით. პოლიტიკურ საკითხებთან დაკავშირებით მე არ მახსოვს, რომ ელს შესაუბრა. ისინი არ ერევიან პოლიტიკურ გადაწყვეტილებებში, ვინ რა შემა მიიღოს მონაწილეობა და არ უნდა მიიღოს მონაწილეობა. უშუალოდ აპირებთ თუ არა უცხოეთის თვითმმართველობის არჩევნებში მონაწილეობის მიღებას. ეს არ არის საკითხი, რომელიც ჩვენთვის არის ამ მომენტში საინტერესო, რადგან ჩვენ ყველანი ვართ ორიენტირებული იმაზე, რომ მივიღოთ ახალი საპარლამენტო არჩევნები. ცდილობები, რომელიც ხელს უწყობს ქვეყანა მუდმივ კრიზისში ამყოფონ, მართლ გუნდში მიაჩნიათ, რომ ოპოზიციის ქმედებებს სწორედ დიპლომატების პოზიცია ახალისებს. არაერთი ელჩის მისვლა ოპოზიციასთან, შეხვედრები, მიტინგებზე დასწრება და ასე შემდეგ, დაფინანსება ირიბად ოპოზიციური პარტიების სხვაობა რა უნდა იყოს ქვეყნის შიდა საქმეებში ჩარევა გაუხსენოთ. არჩევნების შემდგომი განცხადებები, როცა არჩევნებიდან 6 თვეა გასული, ოპოზიციას არ წარმოუდგენია არჩევნების გაყალბების მტკიცებულებები და ვერ წარმოადგენდა, იმიტომ რომ ასეთი რამ ბუნებაში არ არსებობს, თუმცა ჩვენ არ მოგვისვენია ელჩების შეფასებები, მათ შორის ოპოზიციის ამ დამოკიდებულებასთან მიმართებაში, როცა ისინი აირჩია ხალხმა პარლამენტში და არ შემოვიდნენ. განცხადება, რომ შიდა პოლიტიკურ საკითხებზე განცხადებას ვერ გააკეთებდა ევროკავშირის ელჩმა საელჩოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე გააკეთა. ევროპის დღეებს ოპოზიციურ პარტიებთან ერთად სალომე ზურაბიშვილიც ესწრებოდა. უკვე ერთ საათზე მეტია თბილისში ევროპის მოედანზე საპროტესტო აქცია მიმდინარეობს, რომელშიც ოპოზიციონერი პოლიტიკოსები, აქტივისტები და დემონსტრაციების დროს დაკავებული მოქალაქეების ოჯახის წევრები მონაწილეობენ არიან არასამთავრობო ორგანიზაციებიც. საპროტესტო აქციის დაწყებამდე აქციის მონაწილეები დედაქალაქის 5 ლოკაციაზე შეიკრიბნენ და ევროპის მოედნისკენ მსვლელობით დაიძრნენ. დემონსტრანტებს თან აქვს სხვადასხვა შინაარსის ბანერები, წარწერით საქართველო ირჩევს ევროკავშირს ყველა დამნაშავე პასუხს აგებს. აქციის ორგანიზატორების თქმით, დღევანდელი აქციით ისინი ერთი მხრივ ხელისუფლების პოლიტიკას აპროტესტებენ, მეორე მხრივ კი ევროპის დღეს სურთ ევროპას უთხრენ, რომ მათი არჩევანი ევროკავშირია. კესო ქაფიანიძე მუშაობს ევროპის მოედანზე. კესო, რა განცხადებები ისმის აქციას და როგორია დემონსტრანტების გეგმა დღევანდელ დღეს? ევროპის მოედანზე 7 საათზე დაანონსებული აქცია დაახლოებით 1 საათია, რაც დაიწყო. აქ არის სპეციალურად დღევანდელი დღისთვის დამონტაჟებული აქცია, სადაც სიტყვით გამომცვლელები არიან. აქცია დაიწყო ევროკავშირისა და საქართველოს ჰიმნით. აქცია გახსნა წამყვანმა აქციის, ესე ვთქვათ, რატი ამაღლობელმა. აქ არიან შეკრებილები აქციის მონაწილეები, ოპოზიციონერი ლიდერები, მათ მხარდამჭერებთან ერთად და აქტივისტებთან ერთად, რომლებიც ამბობენ, რომ ძალა ევროპაშია და კურსი საქართველოს უნდა კონდეს ევროპისკენ. ისინი აკრიტიკებენ ხელისუფლების კურსს და ისინი ასევე მოითხოვენ აქციაზე დაკავებულების გათავისუფლებას. აქ ოპოზიციონერ ლიდერებთან და მათ მხარდამჭერებთან ერთად იმყოფებიან აქციაზე დაკავებულების მშობლები და ოჯახის წევრები და ისინი მოითხოვენ აქციაზე დაკავებულების გათავისუფლებას. ჩვენ აღვნიშნავთ ევროპის დღეს. ეს არის დღე, როდესაც ხდება რობერტ შუმანის მიერ ისტორიული დეკლარაციის გამოქვეყნების აღნიშვნა, რამაც საფუძველი ჩაუყარა კაცობრიობის ისტორიაში უნიკალური ერთობის შექმნას, რასაც ქვია ევროკავშირი, რომელიც არის უსაფრთხოების, კეთილდღეობის და მშვიდობის უნიკალური მაგალითი და საქართველოს უნდა გახდეს ამ ოჯახის წევრი. გილოცავთ ევროპის დღეს, საქართველოს ევროპაა და ჩვენ გვინდა ევროკავშირის წევრობა, რომ ვიყოთ დაცულ სახელმწიფოში, ვიყონდეს ისეთივე შემოსავლიანი ოჯახები, როგორც ევროპაშია. ეს არის კიდევ ერთი როგორი დღე, იცით? სადაც ძალიან ბევრი ადამიანი ადასტურებს, რომ
თავისუფლებისთვის ბრძოლა იქნება დაუღლელი და ბოლომდე. განვითარებული სოფლის ნაწილი უნდა ხალხს იყოს. ევროკავშირის ოჯახი წევრობა უზრუნველყოფს ქვეყანაში მშვიდობას, სიმდიდრეს და კეთილდღეობასაც. მთელი ჩვენი ისტორია არის ევროპული ისტორია, ჩვენი არჩევანი ევროპაა, ჩვენი მომავალი თაობების სურვილიც ევროპაა და შესაბამისად ყველანი, ვინც აქ ვართ, ვინც ტელევიზორებთან ზის და უყურებს ამას ყველაფერს, გულშემატკივრავს, თუნდაც ემიგრაციაში, ყველანი ვალდებულნი ვართ, რომ ეს ისტორიული არჩევანი აღვასრულოთ. ოპოზიციონერების თქმით, დღევანდელი აქცია სწორედ 9 მაისს ევროპის დღეს დაამთხვიეს და სიმბოლურად დღევანდელ დღეს გაიმართა ევროპის მარში. ამ წუთებში ევროპის მოედანზე სიტყვით გამომსვლელები მიმართავენ აქტივისტებს. აქციის დაწყებამდე დაახლოებით 9 საათით ადრე ჰქონდა მცირე ინციდენტს ადგილი მეტეხის ხიდის მიმდებარე ტერიტორიაზე. ერთ-ერთ აქტივისტ მოქალაქე მიაყენა სიტყვიერი შეურაცხყოფა, სიტყვიერი და ფიზიკური შეურაცხყოფა და ის იქნა შემდგომ პოლიციელების და სამართალდამცავების მხრიდან გარიდებული, რასაც მოყვა აქტივისტების გაღიზიანება. ცოტა ხანს გაგრძელდა ეს დაპირისპირება აქციის მონაწილეების მხრიდან. ჰქონდა სიტყვიერ შეურაცხყოფას ადგილი პოლიციელების მისამართით, თუმცა დაპირისპირება და ინციდენტი მალევე განიმუხტა. ახლა აქცია და პრინციპში მთელი დღის განმავლობაში მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობდა. ჩვენ ვრჩებით რესპუბლიკის ევროპის მოედანზე. მე შეგახსენებთ, რომ დღევანდელი აქცია მსვლელობად დედაქალაქის 20 სხვადასხვა ლოკაციაზე დაიწყო. ესენი იყო ერთ-ერთი იყო პარლამენტი, რესპუბლიკის მოედანი, ავლობრის მეტრო და მარჯანიშვილის მოედანი. სწორედ იქ შეგროვდნენ ოპოზიციონერი ლიდერები საკუთარ ამომრჩევლებთან და აქტივისტებთან ერთად და იქიდან დაიძრნენ საბოლოო წერტილისკენ ევროპის მოედნისკენ. სოფაფიანიძე საუბრობდა ევროპის მოედნიდან, სადაც ევროპის დღესთან დაკავშირებით საპროტესტო აქცია მიმდინარეობს. კათოლიკური სამყარო 267 პაპის არჩევაზე იმობს. ისტორიაში პირველად პონტიფიკოსის ტახტზე ამერიკელი 69 წლის რობერტ პრევოსტი ახალი სახელით ლეონ მე-14 ავიდა. ჩიკაგოში დაბადებული და ამავე დროს პერუს მოქალაქეობის მქონე პაპი არჩევამდე კარდინალად ფრანცისკემ აკურთხა და შემოსა. ვატიკანამდე კი პრევოსტმა ხანგრძლივი გზა გაიარა. იყო მისიონერი პერუში, შემდეგ არქიეპისკოპოსი 2023 წელს პაპმა ფრანცისკემის დააწინაურა და დიკასტერიის, ანუ სასულიერო პირთა უმაღლესი სასამართლოს ხელმძღვანელად დანიშნა, რომელიც ეპისკოპოსთა საქმეებს განიხილავდა. ვატიკანთან დაახლოებული პირები და სასულიერო გამოცემები ამბობენ, რომ პრევოსტის პაპად არჩევა რამდენიმე ფაქტორმა განაპირობა, მათ შორის მისი 30 წლიანი უმციკლო მოღვაწეობა მისიებში, რამდენიმე ენის ცოდნა, მისი ამერიკული წარმომავლობა და ის, რომ მას ესმის შეერთებული შტატების, რაც ასე მნიშვნელოვანია ტრამპის ეპოქაში. პონტიფიკოსი ლეონ მე-14 პაპ ფრანცისკეს იდეების მიმდევრად ითვლება და მასთან ერთად გატარებული აქვს არაერთი რეფორმა. რაც შეეხება მის პოლიტიკას და დამოკიდებულებას დონალდ ტრამპის მიმართ, შტატების პრეზიდენტის ადმინისტრაციას ღიად აკრიტიკებდა საიმიგრაციო კანონის გამკაცრების გამო, თუმცა ამავე დროს არის რესპუბლიკური პარტიის მხარდამჭერი და სამ პრაიმერიში აქვს მონაწილეობა მიღებული. 10,000-ობით მორწმუნე ახლა ლეონ მე-14-ის პირველ ქადაგებას ელოდება, რომელიც კვირას ჩატარდება. დღეს კი ახალმა პონტიფიკოსმა წირვა აღავლინა. კურიერის გადამღები ჯგუფი და მირიან გორგოძე მუშაობს ვატიკანში. მირიან გუშინ პაპმა თავის მოკლე სიტყვაში აქცენტი მშვიდობაზე გააკეთა, რას ელოდება მისი მოღვაწეობის პერიოდში კათოლიკური სამყარო. და კათოლიკური სამყარო და არა მარტო შეგვიძლია ვთქვა დანარჩენი მსოფლიოც ელოდება, რომ რომის პაპი გააერთიანებს მსოფლიოს, უფრო ჰუმანურს გახდის და ასევე გადამწყვეტ როლს შეასრულებს იმ კონფლიქტების გადაჭრაში, რომლებიც თანამედროვე სამყაროსთვის შეიძლება ითქვას, რომ სერიოზულ პრობლემას წარმოადგენენ დღესდღეობით. თავად რობერტ პრესვოტმა, რომელმაც რომის პაპის სტატუსით პირველად გუშინ საღამოს მიმართა მსოფლიოს წმინდა პეტრეს ტაძრის აივნიდან, სწორედ ამ საკითხებზე გაამახვილა ყურადღება საკუთარ მიმართვაში, მშვიდობის მიღწევის აუცილებლობაზე და ასევე დიალოგის წარმოებისა და წარმართვის მნიშვნელობაზე. ყველანი ღვთის ხელში ვართ, ამიტომ უშიშრად ერთიანად ხელჩაკიდებულნი ღმერთთან და ერთმანეთთან წინ წავიდეთ. ჩვენ ქრისტეს მოწაფეები ვართ, ქრისტე მიგვიძღვის წინ, მსოფლიოს სჭირდება მისი სინათლე, კაცობრიობას სჭირდება ის როგორც ხიდი,
რომლის მეშვეობითაც მიაღწევს ღმერთამდე და მის სიყვარულამდე. სწორედ ის არის რომის ახალი პაპის სიტყვები და არის მოლოდინი, რომ ის მიიღებს იმ გადაწყვეტილებებს, რომლებსაც კონკრეტული შედეგები მოჰყვება. მაშასე რომის კათოლიკური ეკლესიის ისტორიის ახალი ერა დაწყებულია. კათოლიკური ეკლესიას ყავს პირველი პაპი შეერთებული შტატებიდან და აქ შეკრებილი მომლოცველები კი უახლოესი დღეებისთვის ელოდებიან კვირა დღეს, როდესაც რომის ახლად არჩეული პაპი ლეო მე-14 კვლავ წმინდა პეტრეს ტაძრის აივნიდან მიმართავს მომლოცველებს და მათთან ერთად ლოცვას აიკითხავს. რომის ახალ ეპისკოპოს გამთენისას სიქსტის კაპელაში იერარქების პროცესია შეუძღვა. ლეონ მე-14 კარდინალების კოლეგიის წინ წმინდა საყდრის საჭეთმპყრობელის ყველა ატრიბუტით წარსდგა. საზეიმო ღვთისმსახურებაზე ქადაგება რომის ახალმა პაპმა მშობლიურ ინგლისურ ენაზე დაიწყო. დავიწყებ სიტყვით ინგლისურად, შემდეგ გავაგრძელებ იტალიურად. მინდა გავიმეორო სიტყვები ფსალმუნიდან. ახალ სიმღერას უმღერებ უფალს, რადგან მან სასწაულები მოახდინა. და მართლაც, არა მხოლოდ ჩემთან, არამედ ყველა ჩვენგანთან, ჩემო ძმებო, კარდინალებო, მოგიწოდებთ აღიაროთ უფლის მიერ მოხდენილი სასწაულები, კურთხევები, რომლებსაც უფალი კვლავ აგრძელებს ჩვენთვის. 123 კარდინალი ახლა ვატიკანს ტოვებს და საკუთარი მისიის ქვეყანაში ბრუნდება. კონკლავი მაშინ დასრულდა, როდესაც ახალი პაპი კენჭისყრის შემდეგ უმრავლესობის მიღებულ გადაწყვეტილებას დათანხმდა. ყველაზე გასაიდუმლოებული არჩევნების შესახებ დოკუმენტაცია და ბიულეტენები სიქსტის კაპელას ღუმელში გაანადგურეს. ახალი პაპის არჩევის შესახებ მსოფლიოს გუშინ საღამოს სიქსტის კაპელის საკვამურიდან ამოფრქვეულმა თეთრმა კვამლმა ამცნო. ვიდრე წმინდა პეტრეს მოედანზე 10,000-ობით ადამიანის მზერა ბაზილიკის აივნისკენ იყო მიმართული, ახლად არჩეული პონტიფიკოსი ჯერ ცრემლების ოთახში შემოსეს. აქვე აირჩია მან საკუთარი პაპობის სახელი. შემდეგ კი ის სიქსტის კაპელაში დაბრუნდა და კარდინალებს მიესალმა. მხოლოდ ამის შემდეგ გამოვიდა კარდინალი აივანზე და ტრადიციული ფორმულა წარმოთქვა. ვამცნობ ყველას უდიდეს სიხარულს, ჩვენ გვყავს პაპი. Habemus papam. წლის კარდინალი ამერიკელი რობერტ პრევოსტი კოლეგიამ მეხუთე ცდაზე აირჩია. ის ისტორიაში 267 პაპია და პირველია ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რომელიც წმინდა საყდარს უხელმძღვანელებს. ძალიან ბედნიერი ვარ. განსაკუთრებით ის გამეხარდა, რომ პაპი ჩემს მშობლიურ ქალაქში დადიოდა სკოლაში და კოლეჯში. ეს ჩემთვის და ჩემი ოჯახისთვის ბევრს ნიშნავს. გვინდა რომ ის ჩვენს ოჯახში ვახშამზე დავპატიჟოთ. მისი პოზიციები სრულად ემთხვევა ჩემს შეხედულებებს. ის გააგრძელებს პაპი ფრანცისკეს დაწყებულ საქმეს. შემიძლია გითხრათ, რომ შესანიშნავი რამ მოხდა. საოცარია, რომ ამერიკელი პაპი ყავს. ძალიან აღელვებული ვარ. არ მოველოდი, რომ პაპი ჩემსავით ამერიკელი იქნებოდა. მე და ჩემმა მეგობრებმა კონკლავზე წამოსვლა რამდენიმე დღის წინ გადავწყვიტეთ. მხოლოდ ეს იყო მიზეზი ჩვენი აქ ჩამოსვლის. არაჩვეულებრივია, რომ პაპი ამერიკელია. ამერიკაში დიდი შტაბ-ეჭდილებებით დავბრუნდები. ველოდები, რომ ახალი პაპი ეკლესიას გააძლიერებს. ისე როგორც ეს პაპმა ფრანცისკემ გააკეთა. მას შემდეგ რაც ინფორმაცია გავრცელდა, რომ პაპი ამერიკელია, შეერთებული შტატების ქალაქებში კათოლიკურ კათედრალებთან ხალხმრავლობა არ წყდება, მათ შორის ნიუ-იორკის კათედრალთან. უკვე დაიგეგმა ტრამპის და ლეონ მე-14-ის შეხვედრა. ზარი თეთრი სახლიდან ვატიკანში გუშინვე განხორციელდა. რა შეიძლება იყოს ამაზე დიდი პატივი? გაოცებული დავრჩი, ძალიან გახარებულები ვართ. ეს უბრალოდ ძალიან დიდი, უდიდესი პატივია. უყურებ ტელევიზორს და ამბობენ, რომ პაპი ამერიკიდანაა. მე უპასუხობ, რომ ეს შესანიშნავია. ლეონ მე-14 1955 წლის 14 სექტემბერს ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ ჩიკაგოში ლუის მარიუს პრევოსა და მიდლერდ მარტინენსის ოჯახში დაიბადა. ის მამით ფრანგი და იტალიელი, ხოლო დედით ესპანელია. პრევოსმა ეკლესიაში მსახურება ილინოისის შტატის ქალაქ დოლტონში ბავშვობაში დაიწყო. სკოლაში, კოლეჯში და უნივერსიტეტში წარჩინებული სტუდენტის სიაში იყო.
პრეოსმა კარიერის ადრეული წლები ავგუსტინელთა ორდენისთვის მუშაობაში გაატარა. მსახურობდა 20 წელზე მეტი როგორც სამრევლოს მღვდელი და სემინარიის მასწავლებელი. დღეს მსოფლიოს ნაწილი, მათ შორის საქართველოს ფაშიზმზე გამარჯვების 80 წლის თავს აღნიშნავს დღეს, რომელიც ქვეყნის მოსახლეობისთვის სიხარულთან ერთად უდიდეს ტრაგედიასთან ასოცირდება, რადგან მეორე მსოფლიო ომში საქართველოს 300,000-ზე მეტი მოქალაქე დაკარგა, მათგან ასობით ადამიანი დღემდე უგზო-უკლოდ დაკარგულად ითვლება. ფრონტის ხაზზე მოსკოვის ბრძანებით მაშინ საქართველოსდან 700,000 კაცი გაიწვიეს, რაც 40-იან წლებში ქვეყნის მოსახლეობის 1/5 იყო. ომში წასულებიდან სამშობლოში 224,000 სხვადასხვა ორდენებითა და მედლებით დაბრუნდა 164 ქართველს კი გმირის წოდება მიენიჭა. დღეს მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს ფაშიზმზე გამარჯვების დღე მთავრობის მეთაურმა მინისტრთა კაბინეტმა და პრეზიდენტმა მიულოცეს და დაღუპულთა ხსოვნას პატივი ვეტერანთა კულტურისა და დასვენების პარკში მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებთან ერთად მიაგეს. ომის წლებს ის ვისაც უნდა თავისი სახელის მაღლა დაყენება და ხალხის გასწმოსება. მეორე მსოფლიო ომის სისასტიკე საკუთარ თავზე გამოსცადა და კაცობრიობის ისტორიაში ყველაზე სისხლის მგვრელი კონფლიქტის შესახებ საუბარი 80 წლის შემდეგაც უჭირს. გიორგი დეკანოსიძე ქართველ ვეტერანებს შორის უხუცესი 103 წლისაა. კურიერთან თითქმის საუკუნის წინანდელ მოვლენებს და იმ გამარჯვების სიხარულს იხსენებს, რომელიც 1945 წლის 9 მაისს განიცადა. გამოცხადა ომი და წინ შევხვდით იმ ოხერ გიტლერის ჯარს. გამარჯვების დღე ნიშნავს მისცოლოს დღეს ყველა ხალხისათვის. იმ ახალგაზრდებისათვის, ვინც არ მოსწრებულა იმოთ. იმ მოხუცებულებისათვის, ვინც მოესწრო სიმღერა ნახა, მაგრამ დღეს ამ სიხარულს ამ თქვენ კარგად ყოფნას უყურებს. ვეტერანთა კულტურის და დასვენების პარკში ფაშიზმზე გამარჯვების დღეს ტრადიციულად ხალხმრავლობა იყო. შეიკრიბნენ მეორე მსოფლიო ომის მონაწილეები და არა მხოლოდ. დღეს ვეტერანებმა კიდევ ერთხელ გაიხსენეს წარსული. Endisi ვიყავი ჯარში ფრონტზე, თვარში ვიყინა სამეყონეს ხალამდე მეცვა. ერთი და მოკვდებოდა მიესეოდა იმას ის თვითრა მეორე ხაყრიდა. რა შევის ვაიცად ცოტა ხანი არ იცინე და სამაგარ ხუთებს კაცი კდებოდა ომი რო დამცადდა იქ მოდიოდნენ ხალხი ქართველები დეძები. მე ვიყავი მძღოლი და ვამარაგებდი ჩემ დივიზიას სურსათით, იარაღით. გამოყავდა დაჭრილები. ვიყავი როგორც სიტყვიან სახალხო ლაშქარი. პატარა ვიყავი და სურსათს რაღაცას სოფელში აგროვებდი, დავყვებოდი იმათ, ტირთავდი ურემს და პროდუქტებს ტანსაცმელს აგროვებდნენ და ჯარში აგზავნიდნენ. მილიონობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა და მათ შორის საქართველოსდან რაოდენობრივად მოსახლეობის მიხედვით ყველაზე მეტი ჩვენი ქართველები დაიღუპნენ. ფაშიზმზე გამარჯვების დღეს ომის გმირებს კიდევ ერთხელ უთხრეს მადლობა ახალგაზრდებმა და რიგითმა მოქალაქეებმა, მათ ვისაც 1999-45 წლის მოვლენები არ ახსოვთ. საქართველოში კი ამ ომის მონაწილე 57 ადამიანი ცხოვრობს. მთავრობის განკარგულებით ვეტერანებმა ერთჯერადი ფულადი დახმარების სახით 2,000 ლარი მიიღეს. ომში დაღუპულთა ოჯახის წევრებმა კი 1000 ლარი. უდიდესი დღეა დღეს 80 წელი შეუსრულდა ჩვენ მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებს, ჩვენ პაპებს, ჩვენ უმაღლეს თაობას, სამაგალითო თაობას, რომელმაც თავისი თავგანწირვის ბრძოლის ფასად ფაშიზმი და ნაციზმი დაამარცხა მსოფლიოში და ფაქტობრივად თითოეულ ჩვენგანს მისცა განცდა იმის, რომ 80 წლის მერეც კი ბეჯგაშლილები და ამაყად დავდივართ. ვეტერანთა კულტურის და დასვენების პარკში მივიდა პრემიერ-მინისტრი, პრეზიდენტი, პარლამენტის თავმჯდომარე, დედაქალაქის მერი, აღმასრულებელი და საკანონმდებლო ხელისუფლების სხვა წარმომადგენლები. ყვავილებით შეამკეს მელიტონ ქანთარიას ბიუსტი და ომის ვეტერანებს ფაშიზმზე გამარჯვების დღე მიულოცეს. დღეს აღენიშნება ფაშიზმზე გამარჯვების დღე. მიკროფონები დავწიოთ. ჩვენ მიულოცეთ ომის ვეტერანებს და პატივი მივაგეთ მეორე მსოფლიო ომის დროს დაღუპულთა ხსოვნას. ფაშიზმი იყო უდიდესი ბოროტება და რა თქმა უნდა ფაშიზმის დამარცხება არის ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენა და შესაბამისად აღენიშნება ეს თარიღი. კიდევ ერთხელ ყველა ვეტერანს მინდა მიულოცო დღევანდელი დღე. მე 80 წლის თავი არის ფაშიზმზე გამარჯვებისა, იმ დიდი გამარჯვებისა, რომელშიც ჩვენ ხალხს უდიდესი წვლილი აქვს შეტანილი. 300,000 ქართველი შეეწირა როგორც ჩვენი ქვეყნის დაცვას ფაშიზმისგან და ნაციზმისგან, ისე ევროპის გათავისუფლებას ნაციზმისგან. რომ არა ეს მსხვერპლი, ევროპა დღეს არ იქნებოდა ისეთი,
როგორიც არის. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ყველამ დააფასოს დღევანდელი დღე და დააფასოს ქართველი ხალხის წვლილი მეორე მსოფლიო ომში ნაციზმის დამარცხებაში. ვეტერანებს ფაშიზმზე გამარჯვების დღეს ულოცავს პატრიარქი ილია მეორე წერს, რომ 80 წლის წინ გაღებულმა უდიდესმა მსხვერპლმა ყველას კიდევ ერთხელ უნდა შეახსენოს მშვიდობისათვის ზრუნვის აუცილებლობა, რათა წარსულის უმძიმესი გამოცდილება კაცობრიობას უფრო დიდი ტკივილის ფასად არ ექცეს. მეორე მსოფლიო ომი 1939 წელს დაიწყო და 1945 წლამდე ვერმახტის კაპიტულაციამდე გაგრძელდა. მას შემდეგ 9 მაისი ფაშიზმზე გამარჯვების დღე აღინიშნება. საქართველოდან ომში 700,000 ადამიანი იბრძოდა, თუმცა შინ ნახევარზე მეტი ვეღარ დაბრუნდა. საქართველოსგან განსხვავებით პუტინის რუსეთს არც ქართველების გაღებული სისხლი ახსოვს ფაშიზმის დამარცხებაში და არც ის ქართველი, რომელმაც რაიხსტაგზე დროშა აღმართა. მეტიც ვლადიმერ პუტინთან ერთად წითელ მოედანზე დღეს ოკუპირებული აფხაზეთის დე-ფაქტო ლიდერიც იდგა იმ აფხაზეთით, სადაც რუსული ოკუპაციის შემდეგ მელიტონ კანთარიას სახლი გადაწვეს. კრემლის უცვლელი ლიდერისთვის დღეს მთავარი იყო მთელი მსოფლიოს წინაშე ძალის დემონსტრირება მოეხდინა. ამაში მას ბალისტიკური რაკეტების გარდა, რომელიც აღლუმზე შეკრებილებს აჩვენეს, სინძინპინიც დაეხმარა. ჩინეთის ლიდერი ერთადერთი იყო სახელმწიფოებიდან, რომელიც 9 მაისის ღონისძიებისთვის მოსკოვში ჩავიდა. მასთან ერთად პუტინს მხარს სლოვაკეთის პრემიერი და სერბეთის პრეზიდენტიც უმშევებდნენ, თუმცა პუტინს განსაკუთრებულად ჩრდილოეთ კორეულ სამხედროების მიესალმა, რომლებიც რუსულ არმიას კურსკის ოლქში საზარბაზნე ხორცად ყავს. რუსეთის პრეზიდენტის გზავნილები ყველასათვის ნათელი იყო. ფაშიზმი რუსმა ჯარისკაცებმა დაამარცხეს. მოსკოვი არ შეურიგდება არავის, ვინც დაუმორჩილებლობას გაბედავს. სამხედრო ოპერაციას უკრაინაში რუსი ხალხი მხარს უჭერს. სამხედრო აღლუმი ხან მოკლე და ისეთი პომპეზური აღარ იყო, როგორიც გასულ წლებში. ამის მიზეზი კი უკრაინული დრონებია. მართალია დღეს ისინი მოსკოვის საჰაერო სივრცეში არ შესულან, თუმცა წარმატებით ურტყავდნენ უკრაინის მოსაზღვრე ქალაქებს. სანამ პუტინი სამხედრო აღლუმს იბარებდა, ბელგოროდსა და სხვა ქალაქებში აფეთქებების ხმა ისმოდა. დღის ბოლოს კი რუსეთის პრეზიდენტს ევროპიდან ახალი სანქციების პაკეტიც დაეწია. 9 მაისს მოსკოვის მთავარი სტუმარი ჩინეთის ლიდერი იყო. სი ძინპინისადმი პატივისცემა ვლადიმერ პუტინის ყველა ქცევაში იკითხებოდა. სწორედ მის გვერდით იჯდა აღლუმის მიმდინარეობისას რუსეთის პრეზიდენტი. იყო არაერთი პირადი ფარული გადალაპარაკებაც. აღლუმს ესწრებოდნენ სერბეთის პრეზიდენტი და სლოვაკეთის პრემიერიც. კრემლის ინფორმაციით მოსკოვში 29 ქვეყნის ლიდერი ჩავიდა. განსაკუთრებული მისალმება პუტინისგან ჩრდილოეთ კორეელმა სამხედროებმაც მიიღეს. უკრაინასთან ომის ფონზე მოსკოვმა ძალის დემონსტრირებას სცადა და სხვადასხვა ქვედანაყოფთან ერთად წითელ მოედანზე პირველად უკრაინაში გამოყენებული დრონებიც გამოიტანა. სწორედ მეზობელ ქვეყანასთან მიმდინარე საბრძოლო მოქმედებებს დაუთმო დიდი ყურადღება ვლადიმერ პუტინმა სიტყვით გამოსვლისას. ჭეშმარიტება და სამართლიანობა ჩვენს მხარესაა. მთელი ქვეყანა, საზოგადოება, ხალხი მხარს უჭერს სპეციალური სამხედრო ოპერაციის მონაწილეებს. რუსეთი იყო და იქნება ნაციზმის, რუსოფობიის, ანტისემიტიზმის ურყევი ბარიერი. ის ებრძვის იმ უბედურებებს, რომლებსაც ქმნიან ამ აგრესიული, დამანგრეველი იდეების მხარდამჭერები. ჩვენ ერთგულად ვინახავთ ამ ისტორიული, ტრიუმფალური მოვლენების ხსოვნას და როგორც გამარჯვებულთა მემკვიდრეები 9 მაისს აღნიშნავთ. ვიდრე კრემლი 9 მაისს აღნიშნავდა, ბრიტანეთმა რუსეთს ახალი და ყველაზე მასშტაბური სანქციები დაუწესა. ამის შესახებ უკრაინის ქალაქ ლვოვში ჩასულმა დიდი ბრიტანეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა განაცხადა და იქვე უკრაინის წინააღმდეგ ჩადენილი სამხედრო დანაშაულების გამოსაძიებლად საერთაშორისო ტრიბუნალის შექმნა და მისი მხარდაჭერა დაანონსა. ხარს უჭერს სპეციალური ტრიბუნალის შექმნას, რომელიც რუსეთის ლიდერებს აგრესიული ომისთვის გაასამართლებს. ჩვენ ვდგავართ პუტინის წინააღმდეგ, მის მიერ მშვიდობის შეფერხების წინააღმდეგ, ასევე მისი საეჭვო ნავთობტანკერების, ჩრდილოვანი ფლოტის წინააღმდეგ. ჩვენ მტკიცედ გვაქვს გადაწყვეტილი ჩავძიროთ მისი წარუმატებელი ამბიცია და აფინანსოს თავისი უკანონო ომი მათი მეშვეობით. სწორედ ამიტომ გავააქტიურეთ მათ წინააღმდეგ სანქციების ყველაზე დიდი პაკეტი 110 მიზნით. გაერთიანებული სამეფოს ინიციატივას იზიარებენ ლვოვში ჩასული სხვა ევროპული ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები და ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი კაია კალასიც. ყველა მისთვისაც თავისუფლება მნიშვნელოვანია, უნდა ნახოს ის, რასაც დღეს აქ ვხედავთ. როგორაა შესაძლებელი გვერდ-იგვერდ იდგე იმ ადამიანთან, რომელმაც გადაწყვიტა ჯარისკაცების, სხვა ჯარისკაცების მოსაკლავად გაეგზავნა. სწორედ ესაა მიზეზი ამდენი არასაჭირო სიკვდილისა და ამდენი ზედმეტი ტანჯვის. როგორაა შესაძლებელი დღეს მოსკოვში დგომა, ჩემთვის ეს გაუგებარია.
მათ, ვინც 9 მაისს მოსკოვის ნაცვლად უკრაინაში ჩავიდნენ, ომში დაღუპული უკრაინელი სამხედროების ხსოვნას პატივი ქალაქ ლვოვში მიაგეს. ევროპელი ლიდერების ვიზიტით და მათი მხრიდან ტრიბუნალის შექმნის წინადადებით კმაყოფილი დარჩა ვოლოდიმირ ზელენსკი, რომელმაც დანარჩენ მსოფლიოს ინიციატივის მხარდაჭერისკენ მოუწოდა. სანამ ვლადიმერ პუტინი წითელ მოედანზე სამხედრო და პოლიტიკური ძალის დემონსტრირებას ცდილობდა, რამდენიმე ათეული ქვეყნის ლიდერთან ერთად ვლადიმერ ზელენსკი დონალდ ტრამპთან სატელეფონო მოლაპარაკებას მართავდა. უკრაინის ლიდერი საუბრით კმაყოფილია და აცხადებს, რომ შტატების პრეზიდენტს კიდევ ერთხელ დაუდასტურა თავისი მზადყოფნა 30 დღიან ცეცხლის შეწყვეტაზე, ასევე ოფიციალური კიევი თანხმობას აცხადებს რუსეთს ელაპარაკოს, თუმცა სანაცვლოდ მოსკოვისგან ელის უპირობო ცეცხლის შეწყვეტას. უფრო შორს წავიდა ვიცე-პრეზიდენტი ჯეიდი ვენსი, რომლის განცხადებით ვაშინგტონს არ სურს უკრაინის მარცხი, რუსეთს კი არ უნდა ჰქონდეს იმის იმედი, რომ გადასცემენ ტერიტორიებს, რომლებიც მას ჯერ არც კი დაუპყრია. რუსეთს უნდა, მაგრამ მას არ შეუძლია მიიღოს ტერიტორიები, რომლებიც ჯერ არც კი დაუპყრია. ოკუპირებული ტერიტორიები მშვიდობის სანაცვლოდ. ის რაზეც ვაშინგტონის, მოსკოვისა და კიევის წარმომადგენლები დახურულ კარს მიღმა საუბრობდნენ, ჯეიდი ვენსმა გაამხილა. ამერიკის შეერთებული შტატების ვიცე-პრეზიდენტმა თეთრი სახლის ულტიმატუმზეც ისაუბრა. თუ ზელენსკი პუტინის მოთხოვნებს დათანხმდება, დონალდ ტრამპი მოლაპარაკების პროცესს დატოვებს. ჩვენ ვიცოდით, რომ რუსეთი მოითხოვდა ზედმეტად ბევრს, იმიტომ რომ რუსული აღქმა ომის მიმდინარეობაზე არის ის, რომ ისინი იმარჯვებენ. ჩვენ არ გვსურს უკრაინის მარცხი. ცხადია, გვინდა რომ უკრაინა დარჩეს სუვერენულ სახელმწიფოდ. რუსეთი თავდაპირველ სამშვიდობო გეგმაში უკრაინის ტერიტორიების მისთვის გადაცემას გვთავაზობდა. თუ ეს მოხდება, დიახ, ჩვენ მოლაპარაკებებიდან გავალთ. პრეზიდენტი იტყვის, ჩვენ გავდივართ ამ პროცესიდან. ეს კი არსებითად ნიშნავს, რომ რუსეთსა და უკრაინას მოუწევთ ამ საკითხის დამოუკიდებლად გადაწყვეტა. ამერიკის შეერთებული შტატების ჩართულობის გარეშე პუტინი უკრაინაში თავის მიზანს დიდი ხნის წინ რომ მიაღწევდა, ეს დონალდ ტრამპმა ოვალურ კაბინეტში შეკრებილ მედიას უთხრა. შტატების 47 პრეზიდენტს არც ის დაუმალავს, რომ კიევისთვის ვაშინგტონის მიერ გაწეულ დახმარებას კონკრეტული ფასი აქვს. მხარდაჭერის სახით გაცემულის დაბრუნებას ტრამპი უკრაინასთან გაფორმებული იშვიათი წიაღისეულის შესახებ შეთანხმებით აპირებს. ვფიქრობ, მოლაპარაკების პროცესში პოზიტიურ პროგრესს ვაღწევთ. ომი ახლა მცირედით განსხვავებულია, ვიდრე ის ადრე იყო. ამ პროცესში ამერიკის შეერთებული შტატები რომ არ ჩართულიყო, რუსეთი ალბათ მთლიანად აიღებდა უკრაინას. და რა თქმა უნდა, ჩვენი მონაწილეობის გარეშე მათ ექნებოდათ შანსი, რომ ყველაფერი აეღოთ, რადგან სწორედ ჩვენ მივაწოდეთ უკრაინას ბევრი რამ. გარკვეულწილად ჩვენ ვიბრუნებთ იმას, რაც დავხარჯეთ იშვიათი მინერალების შესახებ შეთანხმების წყალობით. ჩვენ მაქსიმალურად ვიქნებით სიცხლის ღურის შეჩერების პროცესში ჩართული. ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ მხარეებმა შეთანხმებას მიაღწიონ. ვფიქრობ, ამასთან ახლოს ვართ. სანამ რუსეთი და უკრაინა კონკრეტულ შეთანხმებას მიაღწევენ ომის დასრულების გეგმის ჩამოსაყალიბებლად, ვოლოდიმირ ზელენსკი 30 დღიან ზავს ითხოვს. ომში მყოფი ქვეყნის პრეზიდენტი ამბობს, რომ კიევის ამ ინიციატივას მხარს უჭერენ ვაშინგტონშიც. Щойно говорив з президентом Трампом. ახლახანს ვესაუბრე პრეზიდენტ ტრამპს. კარგი საუბარი იყო, ძალიან თბილი და კონსტრუქციული. ჩვენ განვიხილეთ ფრონტზე არსებული ვითარება და დიპლომატიური სამუშაოები. ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ მივუახლოვდეთ რეალურ და ხანგრძლივ ცეცხლის შეწყვეტას, სულ მცირე 30 დღის განმავლობაში. ეს არის რაღაც, რამაც შეიძლება მრავალი შანსი მისცეს დიპლომატიას. უკრაინა მზადაა სრული ცეცხლის შეწყვეტისთვის, ახლავე ამ წუთიდან 30 დღის სიჩუმისთვის. მხოლოდ რეალურად, ისე რომ არ იყოს სარაკეტო დარტყმები, დრონები და არ იყოს ასობით შეტევა ფრონტზე. საჭიროა, რომ რუსეთმა ამას ადეკვატურად უპასუხოს. მხარი დაუჭიროს ცეცხლის შეწყვეტას. სამშვიდობო მოლაპარაკებებთან დაკავშირებით ალტერნატიული გეგმის მომზადება დაიწყეს ევროკავშირში. ვარშავაში შეკრებილმა ევროპელმა ლიდერებმა განაცხადეს, რომ თუ ამერიკის შეერთებული შტატები მხარეებს საბოლოო შეთანხმებამდე ვერ მიიყვანს, პროცესში ახალი მოთამაშეების, ჩინეთისა და თურქეთის ჩართვას განიხილავენ. თუ ეს გეგმა ჩავარდება, არიან შუამავლობის სხვა კანდიდატებიც. აქ არის თურქეთი, რომელიც საკომუნიკაციო არხებს ინარჩუნებს. ასევე აქვე არის ჩინეთის სახალხო რესპუბლიკა, რომელსაც შეუძლია აიძულოს პუტინი დაჯდეს მოლაპარაკების მაგიდასთან, რათა მოხდეს მისი მოთხოვნების გაანალიზება. ნათელია, რომ შეუძლებელია მოლაპარაკებების წარმოება მაშინ, როდესაც ომი მიმდინარეობს. პირველი, უნდა შედგეს ზავი, რათა მხარეებმა მოლაპარაკების მაგიდასთან დასხდომა შეძლონ. ასევე ცხადია ისიც, რომ ომი რუსეთსა და უკრაინას შორის მიმდინარეობს. შესაბამისად, მათ უნდა მოახერხონ და შეთანხმდნენ იმაზე, თუ რა უნდა იყოს ამ პროცესის დასასრულს.
უკრაინაში ომის 1171 დღეა. არაპირდაპირი მოლაპარაკებები კიევსა და მოსკოვს შორის თითქმის 3 თვეა მიმდინარეობს. ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან არაერთი მცდელობის მიუხედავად მხარეებმა საბოლოო შეთანხმების მიღწევა ამ დრომდე ვერ შეძლეს. უნგრეთმა ქვეყნიდან უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის ჯაშუშობის ბრალდებით 2 უკრაინელი დიპლომატი გააძევა. განცხადება ამის შესახებ უნგრეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა პიტერ სიირტომ გააკეთა. ოფიციალური ბუდაპეშტის გადაწყვეტილებას წინ უძღოდა დილით უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის განცხადება, რომ გამოავლინეს უნგრეთის სამხედრო დაზვერვის ჯაშუშური ქსელი, რომელიც უკრაინის წინააღმდეგ მუშაობდა. შესაბამისად 2 აგენტი ქვეყნიდან იქნა გაძევებული. უნგრეთი კიევის გადაწყვეტილებით აღშფოთებულია ქვეყნის პირველი დიპლომატი მეზობელ უკრაინას ცილის წამებაში და ანტიუნგრულ კამპანიაში ადანაშაულებს და აცხადებს, რომ უკრაინის უსაფრთხოების სამსახურის ქმედება უნგრეთის ოფიციალურ პოზიციას უკავშირდება, რომლის თანახმად ბუდაპეშტი კიევს იარაღს არ აწვდის. უკრაინაში სულ უფრო ძლიერდება ანტიუნგრული პროპაგანდა. ჩვენ უნგრელებს მშვიდობა გვინდა ომს ვეწინააღმდეგებით. არასდროს მიგვიწოდებია იარაღი უკრაინისთვის და არ დაბუშვებთ, რომ ჩაგვეთრიონ ამ ომში. ჩვენ არ დაბუშვებთ, რომ უკრაინაში მუდმივად იწყებოდეს ცილის მწამებლური კამპანიები უნგრეთის, უნგრელი ხალხის წინააღმდეგ. ამიტომ ჩვენ გავაძევეთ 2 ჯაშუში უნგრეთიდან, რომლებიც უკრაინის საელჩოში ბუდაპეშტში დიპლომატიის საფარქვეშ მუშაობდნენ. ჩვენ ახლახანს გადავეცით გადაწყვეტილება და სია უკრაინის ელჩს ბუდაპეშტში. აქ ჩვენ საგარეო საქმეთა სამინისტროში. შუადერეფნის მონაწილე და აზია-ევროპის დამაკავშირებელი ქვეყნის საგზაო პროექტები კახეთის შემდეგ შიდა ქართლის სურამის შემოვლითი გზის სამშენებლო სამუშაოები დასრულების ეტაპზეა და ის 4 ზოლიან თითქმის 7 კილომეტრიან მაგისტრალს მოიცავს, რომელიც 11 ხიდისა და 5 გვირაბისგან შედგება. სურამის შემოვლითი იგივე ზემო ოსიაურის ჩუმათელეთის გზის მეორე მონაკვეთი ხაშურის შემოვლითი 13 კილომეტრიანი გზის გაგრძელებაა. ახალი გზა გვერდს აულის სურამსა და ჩუმათელეს და რიკოთის საუღელტეხილო გზის პირველ გვირაბს შეუერთდება. ახალი მაგისტრალების გარდა მთავრობის განკარგულების შესაბამისად ქვეყანაში გრძელდება ახალი საბავშვო ბაღების მშენებლობა და ძველი შენობების რეაბილიტაცია. სენაკში უკვე სრულდება 100 ბავშვზე გათვლილი ბაღი. რამდენიმე თვეში უკვე მონაკვეთი გახსნილი იქნება და მზად იქნება ტრანსპორტის გადარებისთვის. რიკოთის მაგისტრალის კიდევ ერთი მონაკვეთის მშენებლობა დასკვნით ეტაპზეა. ახალი გზა სურამის და ჩუმათელეთის გვერდისავლით საუღელტეხილო მაგისტრალის პირველ გვირაბს შეუერთდება. სპეციალისტები ამბობენ, რომ ახალი ინფრასტრუქტურა სურამში ტრანზიტულ მოძრაობას განტვირთავს და გადაადგილებისთვის საჭირო დროც უფრო შემცირდება. მიმდინარეობს მოპირკეთებითი სამუშაოები და ელექტრომექანიკური ნაწილის მონტაჟი, განათებების, ტრანსფორმატორ ოთახების და სამართავი პუნქტების მოწყობა. რთული მონაკვეთი იყო გეოლოგიური პირობებიდან გამომდინარე, საკმაოდ კარგად დავძლიეთ ეს მონაკვეთი, ეს სამუშაოები. სურამის შემოვლით გზაზე ამ დროისთვის სამონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობს. ვითარებას ადგილზე დღეს ინფრასტრუქტურის მინისტრი, შიდა ქართლის რწმუნებულთან და საავტომობილო გზების დეპარტამენტის წარმომადგენლებთან ერთად გაეცნო. უაღრესად მნიშვნელოვანი მონაკვეთია, 6.4 კილომეტრია, ფაქტიურად უკვე აღშენებულ ავტობანს, რომელიც მოდის სურამამდე, აერთებს რიკოთის მონაკვეთს. განვითარების მაღალი ტემპი გვაქვს და ვიმედოვნებთ, რომ ძალიან მალე ეს მონაკვეთიც უკვე შეემატება ჩვენ ქსელს. აღნიშნული მონაკვეთის გახსნა შეამცირებს როგორც გადაადგილების რაოდენობას, ასევე უფრო კომფორტულად მოუწევს ჩვენ მოსახლეობას გადაადგილება და დარწმუნებული ვარ, რომ ამ სიკეთით ჩვენი მოსახლეობა ისარგებლობს ახლო მომავალში. სურამის შემდეგ ინფრასტრუქტურის მინისტრი სენაკში იმყოფებოდა, სადაც მუნიციპალური განვითარების ფონდი 100 ბავშვზე გათვლილ საბავშვო ბაღის მშენებლობას ასრულებს. პროექტს აზიის განვითარების ბანკი ახორციელებს. სამუშაოების ღირებულება კი 5 მილიონ ლარზე მეტია. ფონდის საქართველოს მთავრობის დახმარებით აქტიურად მონაწილეობს ბაღების რეაბილიტაციისა და ახალი ბაღების მშენებლობის პროცესში. ჯამში საუბარია 893 ბაღზე, რომელიც ეტაპობრივად რეაბილიტირდება და შენდება. აღნიშნული ბაღი აზიის განვითარების ფონდის დახმარებით ფინანსდება და უახლოეს მომავალში დაახლოებით 1 თვის პერიოდში უკვე მზად იქნება. ახალი ბაღი სრულად შეესაბამება თანამედროვე სტანდარტებს. ეზოში მოიწყო რეკრეაციული სივრცე და სათამაშო მოედნები. სამგზრდელო დაწესებულების ინფრასტრუქტურა სრულად ადაპტირებულია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის. ბაღი უზრუნველყოფილი იქნება ასაღსაზრდელზე, ადაპტირებულია თანამედროვე ინფრასტრუქტურით და მნიშვნელოვანი არის, რომ მიმდინარე პროექტი დასრულების პირას არის. ჩვენი რეგიონისთვის ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნული მიმართულების განვითარება
ვითარდება, რადგან მომავალი თაობა, ჩვენი პატარები, სკოლის აღსაძლებელები, ბაღების აღსაძლებელები წარმოადგენენ ჩვენს მომავალს, შესაბამისად ჩვენ ზრუნავთ მათ იმაზე, რომ მათ მიიღონ სწავლა-განათლება, ესე ვთქვათ, მოწესრიგებულ ინფრასტრუქტურაში და რა თქმა უნდა, ეს არის კიდე ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენი მთავრობის, რომ უფრო მეტი პროექტი გავაკეთოთ ამ მიმართულებით. პირველ ეტაპზე სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონში 47 საბავშვო ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციაა დაგეგმილი. სამუშაოების საერთო ბიუჯეტი 88 მილიონ ლარს აღემატება. ბოლო მონაცემებით რეგიონში 11 საბავშვო ბაღის მშენებლობა და 2 ბაღის რეაბილიტაცია უკვე დასრულდა. ერთ-ერთი საუკეთესო ბაღი აშენდა და მიმდინარეობს უკვე ამას დასრულების სამუშაოები და სენაკში გვექნება თანამედროვე სტანდარტებით მოწყობილი ბაღი. ეს არ ეხება მხოლოდ სენაკს, მნიშვნელოვანი აღინიშნოს, რომ საქართველოს ყველა რეგიონში და თითქმის ყველა რაიონში მიმდინარეობს ბაღების, სკოლების, სხვადასხვა საჯარო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, ისეთი, როგორიც არასდროს ამ ქვეყნის ისტორიაში არ ყოფილა. მთავრობის განკარგულების შესაბამისად შემუშავებული პროგრამა ქვეყნის მასშტაბით 885 საბავშვო ბაღის მშენებლობა რეაბილიტაციას ითვალისწინებს. ევროპის დღესთან დაკავშირებით ევროკავშირის წარმომადგენლობა ექსპო ჯორჯიაში ღონისძიებას მასპინძლობდა, რომელიც ოფიციალურად პაվել ჰერჩინსკიმ გახსნა ევროკავშირის წევრი ქვეყნების საელჩოები და ორგანიზაციების სტუმრებს საკუთარ კულტურასა და ტრადიციებს აცნობდნენ. ექსპო ჯორჯიაში ოპოზიციის და სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებიც იმყოფებოდნენ. ევროპის დღე პირველად 1985 წელს აღინიშნა, როდესაც ევროკავშირის ლიდერებმა 9 მაისი ევროპის დღედ დააწესეს. 2023 წელს ევროკავშირმა საქართველოს ევროპული ოჯახის კარი გაუხსნა და ის გახდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი. ეს ისტორიული მომენტი ერთად ვიზეიმებთ. დღეს კი სამწუხაროდ საქართველოს ხელისუფლების ქმედებების შედეგად ევროინტეგრაციის პროცესი შეჩერებულია. თუ ეს ვითარება არ შეიცვლება, საქართველომ შესაძლოა დიდი ხნით დაკარგოს ევროკავშირის წევრობის შანსი. მეტიც, საქართველოს დემოკრატია ისევ საფრთხეშია. ევროპული ოჯახის წევრობა არის შესაძლებლობა და არა ვალდებულება. ის ეფუძნება ხალხისა და სახელმწიფოს სუვერენულ არჩევანს. გილოცავთ ევროპის დღეს. წინ საქართველო, წინ! გამოჩენილი ლოტბარის საზოგადო მოღვაწის და საქართველოს სახალხო არტისტის ჯემალ ჭკუასელის 90 წლის იუბილეს ანსამბლი ერისიონი რამდენიმე ღონისძიებით აღნიშნავს. მთელი თვის განმავლობაში კონცერტები, გამოფენა და უნიკალური აუდიო მასალის პრეზენტაციაა დაგეგმილი. იუბილეს აღნიშნვა კი მისი მშობლიური ქალაქიდან ოზურგეთიდან იწყება, სადაც 18 მაისს ქართველი ლოტბარის დამატების დღეზე ანსამბლის სოლო კონცერტს გამართავს. ბოლო ღონისძიება 30 მაისს არის ჩანიშნული ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ-კულტურულ ცენტრში. მაყურებლის წინაშე ერისიონის მომღერალთა გუნდი წარსდგება და უნიკალური აუდიო მასალის პრეზენტაცია მოეწყობა, რომელშიც 1980-იანი წლებიდან დღემდე 100-მდე ქართული სიმღერაა შესული. ანსამბლი ერისიონი მასშტაბური კონცერტებისთვის ემზადება, რომელსაც ჯემალ ჭკუასელის ხსოვნას მიუძღვნის. გამოჩენილ ქართულ ლოტბარს 18 მაისს 90 წელი შეუსრულდებოდა. ჯემალ ჭკუასელმა თავისი შემოქმედება ქართული ფოლკლორის განვითარებასა და შენარჩუნებას მიუძღვნა. მისი ხელმძღვანელობით ერისიონი ეროვნული იდენტობის ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან სახედ იქცა. მაისში დაგეგმილი ღონისძიებები ოზურგეთიდან, მისი მშობლიური ქალაქიდან იწყება. გადავწყვიტეთ, რომ პირველი ნაწილი ღონისძიებებისა დავიწყოთ ოზურგეთიდან. თავისი შესანიშნავი კუთხიდან, სადაც ის დაიბადა, გაიზარდა. ეს კონცერტი გაიმართება ღიაცის ქვეშ და რეგიონის მოსახლეობას სრულიად უფასოდ შეიძლება მობრძანება და მოგესალმება. ჩვენი პროგრამა შედგება სიმღერისა და ცეკვის სინთეზისგან, ესე ვთქვა და ის ბოლო ნამუშევრები, სამხატვრო ხელმძღვანელის ბოლო ნამუშევრები, თავარი ქორეოგრაფის, გვინდა რომ ვაჩვენოთ გურულ ოზურგეთელ მაყურებელსაც. კონცერტს გავმართავთ მის მშობლიურ ქალაქ ოზურგეთში. დასანანია ის ფაქტი, რომ უკვე ჩვენს გვერდით აღარ არის ბატონი ჯემალი. მთელი ანსამბლი შემადგენლობა, როგორც ქორეოგრაფიული ნაწილი, ისე მუსიკალური ნაწილით მიუძვნით მის ხსოვნას.
20 მაისს კულტურის ისტორიის მუზეუმში გამოფენა გაიხსნება, რომელიც გამოჩენილი ლოტბარის შემოქმედებას ეძღვნება. ექსპოზიცია ივლისში ზუგდიდში დადიანების სასახლეში გადაინაცვლებს. გამოფენაზე იღებავს დამთვალიერებელი, რაც შეეხება ბატონ ჯემას, მის ოჯახს, ფოტოებს და ანსამბლთან დაკავშირებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ მისი სული ხარობს და ძალიან ბედნიერი იქნებოდა ამ ყველაფრით. 90 წლის იუბილე 30 მაისს ერისიონის მომღერალთა გუნდის სოლო კონცერტით დასრულდება, რომელსაც ჯანსუღ კახიძის მუსიკალურ-კულტურული ცენტრი უმასპინძლებს. პროგრამა საქართველოს სხვადასხვა კუთხის ფოლკლორულ სიმღერებს მოიცავს. დასკვნით კონცერტზე აუდიტორია უნიკალურ აუდიო არქივს გაეცნობა, რომელიც ფონდი ქართული გალობის მხარდაჭერით გამოიცა. ჩანაწერი, რომელიც ჯემალ ჭკუასელის 90 წლის იუბილეს მიეძღვნა, 80-იანი წლებიდან დღემდე 100-მდე ქართული სასიმღერო შემოქმედების საუკეთესო ნიმუშებს მოიცავს. დაახლოებით სადღაც 1 თვენახევარია უკვე ამ პროგრამაზე მეცადინეობ, საკმაოდ რთული შესასრულებელი სიმღერებია. ამ კონცერტზე იქნება წარმოდგენილი ჩვენი ქვეყნის სხვადასხვა კუთხის სიმღერები. სასაჩუქრი ვერსია გამოვიშვით, რომელიც ძალიან საინტერესოა ბატონი ჯემალის ხელმძღვანელობის პერიოდის ჩანაწერები, სადღაც 50-52 სიმღერა და ჩვენი დღევანდელი თაობის მომღერლების ჩანაწერები. ჯემალ ჭკუასელის იუბილესადმი მიძღვნილი ღონისძიებები, რომელიც კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით გაიმართება, მისი შემოქმედების აღიარება და კულტურული მემკვიდრეობის გაგრძელებაა. მადლიერების გამოხატვა იმ ადამიანის მიმართ, რომელმაც ქართული ფოლკლორი თაობებს შემოუნახა.